Validan, Telskot Anashi, Ahalit Ertilovani, Shazgurubi, Amokmed Deva, Rasgulis Hops, Taurobis, Ortuani Gegma, Romelits, Epitarebis, Kaumjo, Besebis, Tishemushauda, Amasakla, Tamar Bubashuli, Moguba, Tweni, Gadatsemis, Tawari Epidemiologi, Tamar Dilam Shudobisa. Dilam Shudobisa, Tamamigans Hadeba, Magram, Matlova, Manchevi, Pere. Moket Gadaoid, Hachan Tower, Temaze, Validan, and Wood Darvam. Ноембридан 31 იანვრის ჩათვლით უკვე ამოქმედება ახალი რეგულაციები და სწორედ აი ამ ახალ რეგულაციებთან ერთად ცხოვრება მოგვიწევს და შეგუება. როგორი იქნება მომდევნო ორი თვის განმავლობაში, რა შეიძლება გავაკეთოთ, რა არ შეიძლება, რა შეზღუდვები მოქმედებს და სად. დავიწყოთ იმ შეზღუდვებით, რომელიც იმოქმედებს ხვალიდან მთელ საქართველოში, ანუ მთელი საქართველოს ტერიტორიაზე ამოქმედება ეს რეგულაციები. დავიწყოთ გადაადგილების შეზღუდვით. Ხვალიდან უკვე გადაადგილება შეიზღუდება საღამოს 9 საათიდან დილის 5 საათამდე. Ჩვენ ვიცით, რომ ამ დრომდე 7 დიდ ქალაქში იყო შეზღუდული ღამის საათებში გადაადგილება, თუმცა ხვალიდან და 10 საათიდან, თუმცა ხვალიდან უკვე 9 საათიდან და შეეხება მთელ საქართველოს, ანუ ყველა ქალაქში, მთელი საქართველოს მასშტაბით გადაადგილება 9-დან საღამოს 9-დან დილის 5-ამდე იქნება შეზღუდული, თუმცა არსებობს მხოლოდ ორი გამონაკლისი ამ ორი თვის განმავლობაში, ანუ 31 დეკემბერს და 6 იანვარს, ანუ ახალი წლის ღამეს და შობის ღამეს. Ეს შეზღუდვა მოიხსნება მხოლოდ ამ ორი ღამის განმავლობაში. Ასევე აგრძალული იქნება საქალაქთაშორისო გადაყვანა, ანუ რკინიგზა, ავტობუსი, სამარშრუტო ტაქსით ქალაქიდან ქალაქში გადასვლაც ჩვენ ვერ შევძლებთ, თუმცა გამონაკლისი არის მსუბუქი ავტომობილი და ტაქსი, ანუ თუ ჩვენ გვყავს ჩვენი საკუთარი ავტომობილი ან ასევე ტაქსი, შეგვიძლია გადავიდეთ ქალაქიდან ქალაქში. Ან რკინიგზაც ჩერდება, ანუ მატარებლითაც ვერ წავალთ. Ვერა, ვერაფრით ვერ წავალთ, მხოლოდ მსუბუქი ავტომობილი, სამარშრუტო ტაქსი. Ვერა, მსუბუქი ავტომობილი წავალთ, მაგრამ აქ საინტერესო შეზღუდვა რაოდენობაზე რჩება ძალაში. არ არის, ანუ რაოდენობასთან დაკავშირებით კონკრეტული შეზღუდვა ზე გუშინ არ უსაუბრიათ. გადავიდეთ რესტორნებზე და კვების ობიექტებზე. იხურება ყველა რესტორანი და კვების ობიექტი და გადადიან მხოლოდ გატანის სერვისი, ანუ ჩვენ ასე ვთქვათ, რესტორანში ან რომელიმე კვების ობიექტში მისვლას, იქ შესვლას და ასხდომას ვერ შევძლებთ, თუმცა შეგვიძლია რომ ნებისმიერი რესტორნიდან თუ კვების ობიექტიდან შევუკვეთოთ კონკრეტული ჩვენთვის საინტერესო საკვები, ანუ გატანის სერვისი, ეგრეთ წოდებული ასევე დრაივი, რასაც ვეძახით, ასევე შეკვეთა, გამოძახება შეიძლება და შესაძლებელი იქნება. დაიხურება ფიტნეს დარბაზები, საცურაო აუზები, არ იმუშავებს და ასევე სპორტული, სახელოვნებო და კულტურული წრეები, სტუდიების საქმიანობაც იქნება შეზღუდული და დახურული. ეს არის ის შეზღუდვები, რაც ეხება სრულიად მთლიანად საქართველოს, თუმცა ამ შეზღუდვების გარდა კონკრეტულ ქალაქებში კიდევ დამატებით ამოქმედდება დამატებითი სხვა შეზღუდვები. მოდი ვნახოთ ახლა ჯერ ქალაქები, თუ მაგალითად თქვენ ცხოვრობთ თბილისში, თელავში, ბათუმში, ქუთაისში, რუსთავში, გორში, ფოქტში და ზუგდიდში, თორე თქვენთვის აი ამ შეზღუდვების გარდა, რომელზეც ვისაუბრეთ, კიდევ დამატებითი შეზღუდვები იმოქმედებს და რა იქნება ახლა ეს შეზღუდვები. ამ ქალაქების ტერიტორიაზე მუნიციპალური ტრანსპორტი აიკრძალება. ანუ ტრანსპორტი აღარ იმუშავებს, კერძო და საბავშვო ბაღები დაიხურება, სკოლა, პროფსასწავლებლები, უმაღლესი სასწავლებლები გადავლენ სრულად დისტანციურ რეჟიმზე, თუმცა ეს დისტანციურ რეჟიმი არ ეხება სამედიცინო კუთხით, ასე ვთქვათ, საგანმანათლებლო დაწესებულებებს. იმ შემთხვევაში, თუ ვთქვათ, სამედიცინო სტუდენტებს დასჭირდებათ რაღაც პრაქტიკული მეცადინეობაც, დებს თუ ვთქვათ, ლაბორატორიაში გარკვეული რაღაც სამუშაო, მათ ასევე შეუძლიათ, ასე ვთქვათ, არადისტანციურად იმუშაონ და ის სალონ. Სავაჭრო ობიექტები გადადიან სრულად დისტანციურ მუშაობაზე, იხურება ყველა ბაზრობა, ღია და დახურული ტიპის, გამონაკლისი არის მხოლოდ აგრარული ბაზრები, ანუ არ დაიხურება მხოლოდ აგრარული ბაზრები, დანარჩენი ყველა ბაზრობა ღია და დახურული ტიპის დაიხურება. რაც შეეხება ცალკე რეგულაციები მოქმედებს ასევე სათხილამურო კურორტებისთვის, მაგალითად ბაკურიანი, გუდაური, გოდერძი და მესტია. რა შეზღუდვები შეეხებათ ახლა მათ? ჩერდება სათხილამურო ტრასები და სათხილამურო საბაგიროები და რაც შეეხება სასტუმროებს, მათ მუშაობის უფლება ექნებათ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ისინი საკარანტინო სივრცეებს მოაწყობენ ამ სასტუმროებში. ხო, მაგრამ აქვე ვიტყვით, რომ არ ეხება ეს გაქირავებას ალბათ, ხო? ვინც აქირავებს და იქ შესაძლოა ოჯახი ისვენებს, ამის უფლება ალბათ ექნება და არ შეიძლება. ესეც არ დაკონკრეტებულა. ესეც არ დაკონკრეტებულა, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია რომ ყველა დეტალი, რაც გვაინტერესებს შეზღუდვებთან დაკავშირებით, დავრეკოთ 144-ზე ასეთი ცხელი ხა
ინფორმაცია და ყველა დეტალს, ანუ კონკრეტულად მოგვეწდიან აი უკვე ამ და შევახსენოთ მაყურებელს ასევე ერთჯერადი საშვები, რაზეც შენ წინა ჩართვა შეისაუბრე, ხო? ისიც 154-დან 154, შემდეგ 1 ეს არის უკვე, როდესაც საშუქჭირდება გადაადგილებისთვის. მოკეთ, ასეთი არის სათხილამურო კურორტებზე არსებული შეზღუდვები, თუმცა ამ შეზღუდვების პარალელურად მოდით ვნახოთ რა არის დაშვებული, რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ და ვის შეუძლია რომ იმუშაოს. როგორც თქვით, უკვე რესტორნები და კვების ობიექტები გატანის და გამოძახების სერვისი მუშაობს. აგრარული ბაზრებზე თქვით რომ ასე ვთქვათ მუშაობენ. ღია იქნება სურსათის მაღაზიები, აფთიაქები, ასევე მაღაზიები, სადაც ცხოველების საკვები იყიდება. ღია იქნება ვეტაფთიაქები, პრესიჟი ხურები. ასევე იმუშავებს საყოფაცხოვრებო ქიმიისა და ჰიგიენის მაღაზიები. არ დაიხურება სილამაზის სალონები, ესთეტიკური მედიცინის ცენტრები. მსუბუქი ავტომობილი და ტაქსით გადაადგილება შეგვიძლია როგორც ქალაქში, ისე ქალაქიდან ქალაქში. ავტოტექმომსახურებისა და ტექნიკური ინსპექტირების სერვისებიც ხელმისაწვდომი იქნება. ასევე სახელმწიფო და კერძო სამშენებლო სარემონტო საქმიანობა არ შეიზღუდება. არ შეიზღუდება ასევე საბანკო და საფინანსო საქმიანობა, საყოფაცხოვრებო ტექნიკის სარემონტო სერვისი, ანუ თუ ჩვენ სახლში რაიმე ტექნიკა გაგვიფუჭდა, შეგვიძლია გამოვიძახოთ შესაბამისი, ასე ვთქვათ, სამსახური, რომელიც ამას მოგვიწესრიგებს. რაც შეეხება კონფერენციები, ტრენინგები, კულტურულ-გასართობი ღონისძიებები, ეს ყველაფერი გადადის ონლაინ ფორმატში და მხოლოდ ონლაინ იქნება შესაძლებელი ამ ყველაფრის ჩატარება. თუმცა აი ამ პერიოდის განმავლობაში, ორი თვის განმავლობაში არის გარკვეული პერიოდები, როდესაც იქნება ამ შეზღუდვების შემსუბუქება და მოდი ვნახოთ ახლა სამ პერიოდად არის ასე ვთქვათ დაყოფილი ეს დრო. პირველი პერიოდი არის, ანუ 24 დეკემბრიდან 2 იანვარ, 2 იანვრამდე, 24 დეკემბრამდე ყველაფერი ზუსტად მოქმედებს. რაც შეეხება 24 დეკემბრიდან 2 იანვრამდე, მუშაობას დაიწყებს სავაჭრო ცენტრები, ღია და დახურული ტიპის ბაზრობები, მუნიციპალური ტრანსპორტი, საქალაქთო შორისო ტრანსპორტი. ანუ აი ამ პერიოდის განმავლობაში დაახლოებით ესე გამოდის, ანუ აი ამ პერიოდის განმავლობაში, ასე ვთქვათ, წინა საახალწლო პერიოდში, ანუ აი ეს ცენტრები და ტრანსპორტი აღადგენს მუშაობას. ახლა რა ხდება 3 იანვრიდან? 3 იანვრიდან 15 იანვრის ჩათვლით გამოცხადება უკმე დღეები, ასე ვთქვათ, დასვენების დღეები იქნება. ყველა კერძო და საჯარო დაწესებულება დაიხურება, იმუშავებს მხოლოდ ბანკები და სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტები და ასევე ამ პერიოდში ამოქმედდება და ძალა შევა ყველა ის შეზღუდვა, რომელზეც მანამდე ვისაუბრეთ ჩვენ, ანუ ხვალიდან რა შეზღუდვა. 28 დეკემბრიდან. კი, ამოქმედდება, ანუ ამ პერიოდში ისევ ძალაში იქნება, მაგრამ ეს პერიოდი იქნება ასე ვთქვათ უკმე დასვენების დღეები. და დასვენება რა თქმა უნდა არ ეხება მედიას, ჩვენ რა თქმა უნდა არ ვისვენებს, სატრაპო არ დაისვენებს, აპოტოლოგიცი რა თქმა უნდა დაისვენებს. და ანუ რაც აუცილებელია სტრატეგიულად და ასე თქვა სიცოცხლისთვის რომ იმუშაოს ის ყველა ობიექტი და მათ შორის ბანკები იმუშაოს, დანარჩენი ყველაფერი იქნება დახურული და ასევე ამოქმედებული იქნება და ძალაში შევა ისევ ყველა შეზღუდვა. ახლა ვნახოთ რა ხდება 16 იანვრიდან, ასე ვთქვათ, ამ ეტაპზე, ბოლო ეტაპის შეზღუდვების, 16 იანვრიდან 31 იანვრის ჩათვლით ისევ ამუშავდება მუნიციპალური ტრანსპორტი, საქალაქთაშორისო ტრანსპორტი, ღია და დახურული ბაზრობები და სავაჭრო ობიექტები. თუმცა შეზღუდვები, რომელიც ხვალიდან შევა ძალაში, აი ამ პერიოდის განმავლობაში იქნება მხოლოდ შაბათ-კვირას. ანუ სამუშაო დღეებში ყველაფერი, ასე ვთქვათ, ღია იქნება, ტრანსპორტიც იმუშავებს, მაგრამ შაბათ-კვირას ეს ყველაფერი ისევ დაიხურება და შეჩერდება მუშაობა. ეს არის ასე ვთქვათ ძირთადი შეზღუდვები, თუმცა მთავრობამ ასევე ისაუბრა გარკვეულ დახმარებებთან დაკავშირებით, რომელსაც ამ პერიოდის განმავლობაში მიიღებს როგორც ბიზნესი, ასევე მოქალაქეები. მოდით ახლა გადავხედოთ მოქალაქეების ნაწილს, ასე ვთქვათ, რა სახის დახმარებას მიიღებენ მოქალაქეები. ის ადამიანები, რომლებიც სავაჭრო სექტორში მუშაობენ და ასე ვთქვათ, ისინი ყველაზე მეტად დაზარალებულები იქნებიან აი ამ შეზღუდვების შემდეგ, ერთჯერადად მიიღებენ 300 ლარიან დახმარებას. ასევე ის ადამიანები, რომლებიც დაკარგავენ სამსახურს, 200 ლარს მიიღებენ მთლიანობაში, თუმცა თვეში, ანუ 6 თვის განმავლობაში 200 ლარს მიიღებენ ისინი დახმარებას. რაც შეეხება სოციალურად დაუცველ ოჯახებს, მათ, ვისაც აქვთ 65000-დან 100000 სოციალურ ქულამდე ოჯახს, ყოველთვიურად 6 თვის განმავლობაში მიიღებს დახმარებას 100 ლარს. გარდა ამისა, ის ოჯახები, რომლებსაც აქვთ სოციალური ქულა 0-დან 100000-ამდე,
ასევე ყავთ სამი ან მეტი არასრულწლოვანი 16 წლამდე შვილი 6 თვის განმავლობაში ისინი მიიღებენ ასევე დახმარებას 100 ლარს და პირები, რომლებიც არიან 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობის პირები, ისინი ასევე 6 თვის განმავლობაში ყოველთვიურად თვეში მიიღებენ 100 ლარს. ასეთი არის შეზღუდვები, რომელიც ხვალიდან ამოქმედება და ასევე ის დახმარებები, რომელსაც მიიღებს მოქალაქეების. ერთი და მხოლოდ ერთი კითხვი, ბევრ სასში აღარ შეგაწუხებ, როდესაც არის საუბარი 9 დღიან მოხსნაზე შეზღუდვების და შემდეგ უკვე ერთკვირიანი კიდე. აი მან აი შეზღუდვების მოხსნა არეხება რესტორნებს, კაფეებს და სპორტულ ფიტნეს დარბაზებს, ხო? არა, როგორც ასე ვთქვათ, ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, გაიხსნება სავაჭრო ცენტრები, ბაზრობები და მუნიციპალური ტრანსპორტი. კი ბატონო, დიდი მადლობა. მადლობა.